აქ იყო მიწის გორები იდგა. ეს საერთოდ არანაირი ნიშანწყალი ქვისა და რამე აქ წარწერაც კი არ წაიკითხებოდა, მიწაყრილები იყო ფაქტიურად. So our results taken up by archaeological survey. რავალწლიანმა კვლევამ მე და ჩემი კოლეგები მიგვიყვანა იმ დასკვნამდე, რომ ამ კომპლექსში აღმოჩენილი ქალის ხელის ძვლის ნაწილი ნამდვილად ეკუთვნის ქართველ დედოფალს ქეთევანს. That the bone remains belong to Queen Ketevan of Georgia. ეს ღვთისმოსავი ქალბატონი ტანდაბალი გახლდათ. შავად მოსილ ქვრივს თავკისერიც მოშავო საბურველით დაეფარა. მეტად პირმშვენიერი და უაღრესად დარბაისელი არამარტო სამეფოს, არამედ მთელი სუვერენული იმპერიის დედოფლობის ღირსი იყო. ეს სიტყვები პორტუგალიელ ბერს, ამბროზიო დუშ ანჟუშს ეკუთვნის. ირანის შაჰის, აბას პირველის მიერ დატყვევებული კახეთის დედოფალი, ქეთევან ბაგრატიონი, ამბროზიომ შირაზში გაიცნო. ავგუსტინელმა ბერმა თავისი თვალით ეხილა, თუ როგორ აწამეს ქეთევან დედოფალი. როცა პირველად მე მომიწია გაცნობა ქეთევან დედოფლის ცხოვრებისა, განსაკუთრებულად იმოქმედა მისმა ცხოვრებამ და განსაკუთრებული იყო 8 წლი მისი წამებისა. და ჰქონდა სურვილი, რომ მის სახელზე ყოფილიყო ერთ-ერთი ეკლესია მაინც თბილისში და მის უწმინდესობას თხოვეთ, რომ ქეთევან დედოფლის სახელზე კურთხეულიყო ჩვენი ტაძარი. მოგვისმენა პატრიარქმა, მოგცვა მის ნებართვა და როგორც გითხარით 98 წლის 21 მარტს ეკურთხა ტაძარი ქეთევან წამებულის სახელზე. ტაძრის რეკონსტრუქცია როცა დაიწყეთ, ჯუნგლები იყო ფაქტიურად აქ. უამრავი ალუცხე, სხვადასხვა ხეები, რომლებიც აი გვიშლილა მშენებლობაში და ერთხელ მოხდა ისე, რომ რამოდენიმე ნაწს მოუწია მოჭრა. და მოჭრის პერიოდში როცა გაიჭრა ხეები, აღმოჩნდა ჯვრები შიგნით. მოდით სასწაული იყოს. ამო ეს რამდენი ხე მოჭერით და ახლობებით? ეს არის ორი ხე, ტყუპი ჯვრები არის ესენი. პირველ ეს იქნა აღმოჩენილი. ეს მეორე და მესამე ხეში იყო და მერე ტოჩიც კი, პატარა ტოჩიც კი აღმოჩნდა ეს. უკან არაფერი არ უცოდი მაგაზე ხერხებოდა, სადაც აკეთეთ ჯვრები. აი მის უკანაც არაფერი არ არის. ზუსტად ის ადგილია გახერხილი, სადაც ჯვრები იყო. სადაც ჯვრები გამოისა. აი შეგვიძლია დავთოთ რომ გადაიხონ. ეს ხერხით არის მოჭრილი და ეს ეგრეთ წოდებული დრუჟბა. და ვინც მოჭრა ეს ტაძარში ეს ხეები გვეხმარებოდა მშენებლობაში, ეს აღსარება სამოსის ადამი და ეზერება მოწუნე გახდა. მოექცა, მოაქცია ხილულმა სასწაულ. შირაზში ტყვეობაში მყოფი ქეთევან დედოფალი ალავერდიხან უნდილაძის შვილის იმამ ყულიხანის სახლში მოკრძალებულად ცხოვრობდა. მასთან ხშირად სტუმრობდა ავგუსტინელი ბერი, ამბროზიო დუშ ანჟუში. ავგუსტინელთა ორდენს შირაზში თავიანთი მისიონი ჰქონდათ დაარსებული. ჩემთვის ყველაზე დიდი ნუგეში ქეთევან დედოფალთან სტუმრობა იყო. საუბრობდით მის ხსნაზე, სასულიერო საკითხებზე. სპარსეთში, ტყვეობაში მყოფ ქართველებს მოუწოდებდა მტკიცედ დაეცვათ ჩვენი უფლის, ქრისტეს კანონი. ქეთევან დედოფალი ქართველებისთვის წმინდა ცხოვრების მაგალითი იყო. დიდი ღვთისმოსავობით და თანაგრძნობით უყოფდა თავის ხალხს საარსებო თანხას და გასაჭირშიც ეხმარებოდა. ჩვენც გვიგზავნიდა ფულს სხვების დასახმარებლად. წამებული დედოფლის შემწეობა რომ არა, ძირითადი საჭიროების საგნებიც არ გვეყოფოდა და მეტად ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდებოდით. და სამ წელში ვეძებდით და სოფლიოში ქეთევან დედოფლის სიწმინდეებს და ყველა თითქმის მუზეუმში, ცნობილ მუზეუმებში გავაგზავნეთ თხოვნა, თუ ინახებოდა იქ რამე მართლმადებლური სიწმინდე. გარკვეული პერიოდის შემდეგ მოგვივიდა ფაქსით ბურსელზე და ამობეჭდილი მართლმადებლური სიწმინდეები და ერთხელაც აღმოჩნდა ერთ-ერთი მედალიონი, სადაც მხედრული ქართული წარწერით იყო ესეთი რამე წერილი: ქეთევან დედოფალის წმინდა ნაწილი. და დიდ დათვალიერების შემდეგ ესე იგი აღმოჩნდა, რომ ეს იყო
დამზადებული საბერძნეთში დაახლოებით მე-13 საუკუნეში ეს მედალიონი, რომელიც ქეთევან დედოფლის პირად საკუთრება იყო, გულზე ატარებდა და მასში ინახებოდა იმ ცხოველსმყოფელი ჯვრის ნაწილი, რომელზეც მაცხოვარი იყო მიმშვალული. თუ იცით, მამა, ამის შესახებ, საიდან მოხდა ლონდონის მუზეუმში ეს მედალიონი? სავარაუდოდ ისტორიიდან ცნობილია, ქეთევან დედოფლის ცხოვრებიდან ცნობილია, რომ წამის შემდეგ იქ მრავალი კათოლიკე მისიონერი ესწრებოდა ქეთევან დედოფლის წავალებას, ალბათ ეს ნივთები მათი მხრივ იქნა მოპოვებული, ალბათ ევროპისკენ თვითონ გააგზავნეს ეს სიწმინდე. და ესე იგი ბოლტონის საზოგადოება იყო თვარცდები, რომელმაც პირველთა გააჟღერა ეს ფაქტი, რომ ჰქონდათ ქეთევან დედოფლის ეს მედალიონი და ამის შემდეგ შეუძენია ბრიტიშ მუზეუმს. და ფასიც კი იყო მითითებული 1500 ფუნტად. 2003 წელს ჩვენ თვალით გადავიღეთ დაფიქსირებული ზღვა ეს ყველაფერი, რომ ქეთევან დედოფლის მცირე ნაწილი იყო სანთელში შენახული. და მედალიონში შეგნით, ხო? მედალიონში იხსნება ეს მედალიონი შუაზე და ეს სიწმინდე იყო ჩადებული. მაშინ ცხოველსმყოფელი ჯვრის ნაწილი არ იყო, ერთობა თავიდანვე გაასუფთავეს და გაქრა ეს სიწმინდე, მაგრამ ქეთევან დედოფლის ნაწილები 2003 წელს ჩვენ თვალით ვნახეთ. მოგვიანებით უკვე ეს სიწმინდეც გაქრა ამ მედალიონიდან და შიგ აღარაფერი აღარ არის ცარიელი ამ მედალიონი. შაჰაბასის მიერ კახეთის სამეფოდან ურჩობისთვის განდევნილი ქეთევან დედოფლის ვაჟი, მეფე თეიმურაზი, ოსმალების დახმარებით ცდილობდა ეძიაშური ირანის შაჰზე. ოსმალთა ლაშქარი, რომლის მეწინავე რაზმშიც თეიმურაზი კახელებთან ერთად იბრძოდა, ირანში შეიჭრა, მაგრამ ოსმალებმა წარმატებას ვერ მიაღწიეს. თეიმურაზის საქციელით განრისხებულმა შაჰაბასმა ჯავრი მის შვილებზე იყარა. 1620 წელს შაჰის ბრძანებით ტყვეობაში მყოფი უფლისწულები ლევანი და ალექსანდრე დაასაჯურისეს. ამის გამო ალექსანდრე გარდაიცვალა. ლევანი კი ჯგუიდან შეიშალა. ქეთევან დედოფლის დროც დადგა. სპარსელები დედოფლის წამებისა და სიკვდილის ორ მიზეზს მიუთითებენ. პირველი ის, რომ ხელმწიფე შაჰაბას ეჭვი ჰქონდა დედოფალი თავის ძეს თეიმურას წერილობით ამცნობს ყოველივეს, რაც სპარსეთში ხდებაო. მეორე ის, რომ მოსკოვის დიდმა მთავარმა ელჩი გაუგზავნა შაჰს თხოვნით გაეთავისუფლებინა დედოფალი. შაჰმა მოსკოვის ელჩობა თეიმურაზის ეშმაკობად ჩათვალა და არა დიდი მთავრის პირად მოქმედებად. ამიტომ ელჩს ზოგადი, სასიამოვნო ფრაზებით მიმართა. დედოფლის გათავისუფლებაზე არც უარი უთქვამს და არც თანხმობა. სამი მეომარი კი საიდუმლოდ შირაზში აფრინა. უბრძანა ჩასვლისთანავე ნახათ ქეთევან დედოფალი და გამაჰმადიანება შეეთავაზებინათ. თუ დედოფალი გამაჰმადიანდებოდა, ისლამის კანონით სამშობლოში დაბრუნება ეკრძალებოდა. უარის შემთხვევაში გახურებული მარწუხებით უნდა მოეკლათ. რუსეთის ელჩს კი შაჰი განუცხადებდა, რომ ქეთევანი ბუნებრივი სიკვდილით გარდაიცვალა. შაჰის მსახურები შირაზში 1624 წლის 22 სექტემბერს ჩავიდნენ და ქეთევან დედოფალს შაჰის ბრძანება გააცნეს. ქეთევანმა გამაჰმადიანებაზე მტკიცე უარი განაცხადა. ის თავის სამლოცველოში განმარტოვდა და ღვთისმშობელ მარიამს შესთხოვა მისთვის ძალა მიეცა, რათა მოახლოებულ განსაცდელს ღირსეულად გამკლავებოდა. ეს ხალხი ჩამოაგზავნეთ მონპელიედან. ეს არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი, რომელიც ეწოდება ივერიისად. ეს ხატი, როგორც ვიცით, ქეთევან დედოფალს ჰქონია სპარსეთში, რომელზეც ლოცულობდა. მაშინ მე ახალდაკურთხებული ვიყავი, 96-97 წლები არის. ერთ-ერთი ჩვენი რევლი მიდის საფრანგეთში სამუშაოდ, პატარა ბავშვის სამგზელად და გარკვეული ხნის შემდეგ მირეკავს მიკავშირდება ექიდან, რომ ნახა ქართული ხატი, ესე ივერისა წოდებული და თუ მოხდებოდი მიკითოდის მე ევროპის მხარეს, რომ აუცილებლად იქნებ შეგულო და გვენახა. Ну, მოხდა ისე, რომ რავით ქალაქ პომპეიში. ამ ქალბატონის დეიდა, რომელშიც ჩვენი ეს მრევლი მუშაობდა, თურმე ირონდის სამეფო ოჯახში იყო თანამშრომელი ერთ-ერთი. და სამეფო ოჯახებსა დაიშალა, ყველა რაღაც თავისებური რელიქვი აჩუქეს და ამ ქალს აჩუქეს რელიქვიად ეს ძველი ხატი. და ასე აღმოჩნდა, ის იყო გაუთხოვარი ეს ადამიანი და თავის ძიშულს დასაკვირდებოდა და დაუტოვა ეს ხატი. და როგორც რელიქვია ისე გადაეცემოდა თავიდან თავობას. და მისი ისტორია ალბათ არ იცოდნენ საუბრობდნენ. მისი ისტორია არც იცოდნენ. ჩვენც რო ჩავით რა ხატთან ქონდა შეხება, ესეც არ იცოდნენ, თუმცა მოგვიანებით გაირკვა ეს ყველაფერი და შემდეგ
დავიყოლეთ ეს ადამიანი, რომ როგორმე ჩუქებია ჩვენთვის ეს ხატი, შევფერდით მაშინ რადუგუდიაშვილის ნახატში გავწვას, ფულსაც თავაზობდით. დაკვირდა, მოგვწა და საღამოთი გვერეკავს, უნდა დავებრუნებინა ეს ხატი, თორემ პოლიციას გამოიძახებდა და ცუდად ხდებოდა ჩვენი საქმე. რაც ვიცავთ, დილას მიუტანეთ ეს ხატი და დიდი საუბრის შემდეგ პერანგი მოგვახსნეინა და ჩუქნის მარტო დაწერილს. Ну, вот хари машу, а ეს ადამიანს ახლა ყავი რო გააცრო, იგივე არის ფაქტიურად. რასაც ახლა შენაკეთებ და დაუპირდეს რომ მომხაც ას შევფნიდი ზუსტად იგივეს და გაუგზავნით, რომელიც აუცილებლად შევასრულეთ, როგორც იქნა დაუბრუნდეთ ეს ხატი და წავიდეთ საქართველოში. საქართველოში ჩამოვიდეთ თუ არა, თქვენს დაპირდებით რომ თვალთან ესე ზეთოვანი. ეხ, დიახ, დიახ, დიახ. ცხრები გაუშთა ყოველწმინდა ღვთისმშობელს. დიახ. ესეც ღვთის განგება. როდესაც შაჰის მსახურები დარწმუნდნენ, რომ დედოფალი არ გამაჰმადიანდებოდა, გადაწყვიტეს ხელმწიფის ბრძანება შეესრულებინათ. უხმესორ ჯალათს სასახლის ეზოში მოლაპარაკების დამთავრებას რომელოდნენ. ჯალათები შემოვიდნენ და თან მოგიზგიზე ნაღვერდლით სავსე ორი მაყალი და ორი საზარელი მარწუხი შემოიტანეს. დედოფლის საწამებლად მოემზადნენ. სახლიდან გამოიყვანეს ყველა მისი ახლობელი, რომლებიც ცრემლითა და ოხრით დასტიროდნენ პატრონის ბედს. სასტიკი ჯალათები ქეთევანის წამებას შეუდგნენ. ჯერ სპილენძის გავარვარებული სარტყელი დაადგეს თავზე, შემდეგ ლამას სახეზე ჩამოუცურეს და გახურებული მარწუხებით სახიდან ხორცი მოაგლიჯეს. დედოფალი წელს ზემოთ გააშიშვლეს. გავარვარებული მარწუხები მკერდზე მოუჭირეს. დედოფალმა პირველად ამოიოხრა და ამან ცხადყო, რომ დაწვაზე მეტად სიშიშვლისაგან იტანჯებოდა. ასეთი წამებით ძალა გამოლეული დედოფალი მიწაზე დაეცა. დაცემულს თოვლივით თეთრ სხეულზე ნაკვერჩხალი დააყარეს. დიდებული წამებული ერთხანს ასე იწვა. გასაოცარი სიმტკიცით ითმენდა მწვასაც. ჯალათებს დამარცხების შეეშინდათ, ამიტომ ეცნენ და რკინის მარწუხებით დაახრჩვეს დედოფალი. სახელოვანმა ქეთევან წამებულმა სული დალია. ამ ქვეყნიური დედოფლობიდან ზეცაში სადედოფლოდ გადაინაცვლა. ჯალათებმა შაჰის ბრძანება ზუსტად შეასრულეს. დედოფლის ცხედარი ტომარაში ჩადეს. ქალაქიდან მოშორებით გაიტანეს და ღრმად დამარხეს. ქეთევან დედოფლის წამების ამბავი მთელ ევროპას მოედო. ავგუსტინელი ბერების მონათხრობის მიხედვით, ლისაბონში, დაგრასას მონასტრის კედლები ქეთევანის წამების ამსახველი სიუჟეტებით მოიხატა. ამ პანოს საუკუნეების განმავლობაში უამრავი მნახველი ჰყავდა. წინამძღვრის მოადგილეს, რომელმაც აგვიცხადა, რომ ჩვენ უფლება არ გვაქვს პირდაპირ ნებართან მოქცეს გადაგებისა და ამიტომ ჩვენ ძველი ნაცნობი პროფესორი ერთერთი ლორენცო გამოვიყენეთ ამ საგნისთვის. მე ვიდით კათოლიკურ საპატრიარქოში და ავიღეთ ნებართვა პანოს გადაღებას. აი, ამ ნებართვას ეხლავე ნანახებთ. აი, ეს არის ნებართვა.
ახსენდება мама 2005 წელი მეც გახვდით იქ თქვენთან ერთად დაგრასას მონასტერში, როდესაც ნახეთ ორიგინალი ამ პანოსი და მაშინ დაისვა საკითხი, რომ ასლი შექმნილიყო და აგერ უკვე ვარ ამის მომსრე და რა სიტყვით ამ ფაქტთან დაკავშირებით. 10 წელი გავიდა იმის შემდეგ, ხო წარმოგიდგენთ? ერთი წელი. მოწმალობა, ეს პანო ჩამოვიდა, რა მოხდა თერმოსოფლიო ნახა. მეჩვენეთა საუკუნეში მიძინებული იყო რაღაც ქრისტიანული სული ამ პერიოდში და აი რაღაცა საუცარი გამონათება კეთეონ დედოფლისა იყო მაშინ, რომ აი ამდენი მწარვალის წინაშე, შაღავაზის წინაშე დაიწვა ჭეშმარიტი საწმობა და თავი დარდო თქვენ. კეთევან დედოფლის წამებას საქართველოში აჯანყება მოჰყვა. 1625 წლის 25 მარტს აჯანყებულმა ქართველებმა გიორგი სააკაძის ხელმძღვანელობით მარტყოფის ველზე შაჰაბასის 30,000-იანი არმია გაანადგურეს. აჯანყებულებმა ყიზილბაშებისაგან გაწმინდეს აღმოსავლეთ საქართველო და თავის სამეფოში ოსმალეთში გადახვეწილი მეფე თეიმურაზი დააბრუნეს. ეს ამბავი შაჰმა ფარაჰაბადში შეიტყო. ისე განიცადა, რომ 8 დღე ჩაიკეტა და არავის ჩვენებია. ძალიან წუხდა ქართველებს, რომ ვეღარ ენდობოდა. ისინი კი ყველაზე მრავალრიცხოვანი და საუკეთესო მეომრები იყვნენ მის სამეფოში. მთელი სპარსეთის სავსე იყო ქართველებით. ალბათ უფალმა ინება ქართველების საშუალებით ეხსნა ქრისტიანები ესოდენ ტირანი და ურჯულო შაჰისაგან. შაჰაბასის შიშით ქეთევან დედოფლის საფლავთან ვერავინ ბედავდა მიახლოვებას. დედოფლის წამებიდან 3 თვის შემდეგ ფარულად მისი საფლავის გათხრა და ცხედრის ამოსვენება ამბროზიო დუშ ანჟუშმა ითავა. 1625 წლის 4 იანვარი იდგა. ჩვენ ღამით მუშაობდით, ამოსათხრელად კი დიდი დრო გჭირდებოდა. თენდებოდა. ჩვენი ყოფნა რომ არ შეემჩნიათ, იძულებული გავხდით მონასტერში დაუბრუნებულიყავით. თხრა მეორე ღამით განვაგრძეთ. თოხის რამდენიმე დაკვრის შემდეგ სახელოვანი წამებულის ცხედარს მივაღწიეთ. თვალცრემლიანებმა მოასვენეთ დიდებული ქეთევანის ცხედარი და ჩვენს მონასტერში წავასვენეთ საიდუმლოდ. უნდა აღინიშნოს, რომ სხეული ჯერ გახრწნილი არ იყო, არავითარი უსიამოვნო სუნი არას დიოდა. პირიქით, ისეთ ნაზ ზურნელს აფრქვევდა, რომ იქ დამსწრეთ სიამოვნებდათ. ავგუსტინელმა ბერებმა ვატიკანის დარწმუნება სცადეს, რომ ქეთევან წამებული რომის კათოლიკურ ეკლესიას წმინდანად შეერაცხა. მაგრამ პაპმა თავი შეიკავა, რადგან იცოდა, რომ წამებული დედოფალი აღესრულა, როგორც მართლმა დიდებელი ქრისტიანი. ავგუსტინელებმა ქეთევანის სამშობლოში თავიანთი მისიონის დაარსებაც განიზრახეს. ამ მიზნით ამბროზიო დუშანჟუში საქართველოში გაემგზავრა. 1628 წლის 13 თებერვალს მედამორჩილი ძმა პედრო დუშ სანტუში ისპაჰანიდან საქართველოში გამგზავრეთ. თან მიქონდა ქეთევან დედოფლის თავის ქალა და ფეხის ძვალი, რომელსაც ისევ ეტყობოდა მარწუხების კვალი. ხანგრძლივი მგზავრობის შემდეგ საქართველოში ჩავაღწიეთ და მეფე თეიმურას შევხვდით. მეფემ პირველივე შეხვედრის დროს ჰკითხა, რა ვიცოდით მისი დედის, ქეთევან დედოფლის ცხედრის შესახებ. როდესაც განუცხადეთ ცხედარი თან ჩამოვიტანეთო, აღელვებულმა გვიპასუხა. მთელი მსოფლიოს განძიც რომ ჩამოგეტანათ ჩემთვის, დედა ჩემის სხეულის ჩამოსვენებას ვერ შეედრებოდაო. ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილები ალავერდის ტაძარში დიდი პატივით გადაასვენეს და საკურთხევლის ქვეშ დააბრძანეს. თეიმურაზმა ავგუსტინელებს ნება დართო მის სამეფოში ეკლესია აეგოთ და მისიონი დაეარსებინათ. ერთ-ერთი გადმოცემის მიხედვით 1723 წელს, როცა ქართლ-კახეთში ოსმალები შემოიჭრნენ, ქეთევან დედოფლის შვილთაშვილი, კახეთის ბატონიშვილი თეიმურაზი, ოჯახთან ერთად არაგვის ხეობაში ეხიზნებოდა. ბატონიშვილს თან მიჰქონდა წამებული დედოფლის წმინდა ნაწილები. მდინარეზე გადასვლის დროს ცხენმა, რომელსაც სიწმინდეები მიჰქონდა, წაიბორძიკა და წყალში ჩავარდა. ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილები ადიდებულმა არაგმა წაიღო. შეიძლება აღწერილი ფაქტი წერილობით წყაროებში სინამდვილეს ასახავდეს, მაგრამ ამ ფაქტის ცოდნიდან გამომდინარე ჩვენ არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ
ალავერდის წმინდა გიორგის ტაძარში ქეთევან წამებულის ნაწილები აღარ არის. რადგან საეკლესიო წესი არსებობს წმინდა ნაწილის ტრაპეზში ან ტრაპეზის ქვემოთ ჩაბრძანებისა, რომელიც სრულდება ერთხელ და თუ მოხდება გრევა, განადგურება და მიზანმიმართული ძიება, რომ ვთქვათ, ეს წმინდა ნაწილი იქნეს მოპოვებული თაყვანისმისათვის, სხვა ეკლესიისა თუ სხვა სამრევლოსათვის, აი ასეთი შემთხვევების გარდა ტაძარში კურთხევის დროს ჩაბრძანებული წმინდა ნაწილები რჩება უკუნით უკუნისამდე, სანამ მსგავსი რამ არ მოხდება. ამდენად საკურთხევლის გარდა სამეფო ოჯახს ჰქონდა უფლება, ჰქონოდა მოწამე დედოფლის წმინდა ნაწილისა თავის სამლოცველოში, თავის სამწირველოში, თავის სალოცავ კუთხეზე დაბრძანებული. და ალბათ ამ ფაქტში აღწერილი მოვლენა ეხება აი ესეთ ნაწილს, რომელიც სამეფო პალატიდან გაქცევისას, უტოლვისას შეიძლებოდა მართლაც რომ დაკარგულიყო. მაგრამ ვიმეორებ, ამ ფაქტის ცოდნა არ გვაძლევს უფლებას ვთქვათ, რომ ალავერდში არ არის ქეთევან წამებულის ნაწილები. ავგუსტინელმა ბერებმა საქართველოს გარდა წამებული დედოფლის წმინდა ნაწილები სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში, თავიანთ მისიონებში გადააბრძანეს. ასე მოხდა ქეთევან წამებულის ნაწილები რომში, ლისაბონსა და ნამიურში. თუმცა დღეს მათი კვალი აღარსად ჩანს. მამა, თვითონ ქეთევან წამებულის ხატი სად დაიწერა? ეს დაიწერა რუსეთში, კერძოდ ზაგორსკის მონასტერში, სერგი რადონეჟელის საფლავზეც მდებარეობს. ქართველი ხატმწერის ქეთევან ხაჟომიას მიერ თხოვეთ, რომ ხატი შექმნილიყო და მისი წმინდა ნაწილიც, იღუმენი ლუკა არის ერთ-ერთი, რომელმაც გაიმეტა და ვიბოძა ქეთევან დედოფლის ამ სიწმინდე, რომელიც ჩაბრძანებულია თვითონ მისივე ხატში, ქეთევან დედოფლის ხატში, და 31 მარტი იყო 2003 წელს, 24 წლის შემდეგ პირველად მცირედი ნაწილი, მაგრამ აიც დაუბრუნდა საქართველოში ქეთევან დედოფლის ნაწილები. და საიდან მოხდა რუსეთში ქეთევან დედოფლის ნაწილები? ცნობილი იყო, რომ თეიმურაზ მეფემ რუსეთის მეფეს სთხოვა დახმარება და დედის ნაწილი, ესე იგი ბერათიტის ნაწილი, დაუგზავნა საჩუქრად. 1628 წელს ავგუსტინელთა ორდენის წინამძღვარს მანუელს, ქეთევანის მკლავის ძვალი და მარჯვენა ხელის მტევანი, სპარსეთიდან ინდოეთში ჩაუბრძანებია. სიწმინდე შავი ქვის კუბოში მოუთავსებიათ და გოას დაგრასას მონასტრის საკურთხევლის მარჯვენა მხარეს, იქ სადაც ბერებს გრძალავდნენ, კაპიტელის მეორე ნიშაში შეუნახავთ. ეს აკლდამა 1813 წელს მამა მანუელ დე ავე მარიას უნახავს. მე-20 საუკუნის 30-იან წლებში გოაში მომხდარი მიწისძვრისას დაგრასას მონასტერი ჩამოიშალა და სხვა სიწმინდეებთან ერთად ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილებიც ქვეშ მოიყოლა. პორტუგალიაში მოღვაწე სომეხი ისტორიკოსი რობერტო გულბეკიანი 1978 წელს გოაში ჩატარებული ექსპედიციის შემდეგ წერდა. როდესაც იქ ჩავედით, შეცვლილი არაფერი იყო. სავარაუდოდ მინდვრის ყვავილებით დაფარული ქვებისა და მიწის უზარმაზარი გროვის ქვეშ ახლაც განისვენებს ძვლების ნაწილი. იქნებ ერთადერთი ნაშთი საქართველოს დედოფლის, ქეთევანის ნეშტისა. ეს ძვირფასი წმინდა ნაწილები ელიან, რომ არა თოხით, არამედ ექსკავატორით მოვა თანამედროვე მამა ამბროზიო დუშანჟუში, მოვა არა ღამით, ფარულად, არამედ დღისით, ყველას დასანახად და გასაგებად, რათა ეს წმინდა ნაწილები მიწიდან ამოიღოს და მშობლიურ მიწაში, ქართლში დაასვენოს. სამნახევარ საუკუნეზე მეტია მოელის სამშობლო მათ დაბრუნებას. გოაში დაცული ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილების მოძიებით გასული საუკუნის 80-იან წლებში ცნობილი ქართველი დრამატურგი და საზოგადო მოღვაწე რეზო თაბუკაშვილი დაინტერესდა. ის გოაში ჩავიდა და დაგრასას სამონასტრო კომპლექსი დაათვალიერა. ინდურ მხარეს არქეოლოგიური გათხრების დაწყებაზე შეუთანხმდა, მაგრამ ძიმე ავადმყოფობის გამო წამოწყებული საქმე ვეღარ დაასრულა. ოთხმოცდაათიან წლებში ჩვენს ქვეყანაში არსებულმა სამოქალაქო დაპირისპირებამ და ეკონომიკურმა კრიზისმა ქეთევან დედოფლის სიწმინდეების მოძიება თითქმის ყველას მიავიწყა.
მეოცე საუკუნის მიწურულს ეს მისია მამა გიორგი რაზმაძე მითავა. რობერტო გურუბეკიანის წიგნი, როცა წავიკითხეთ ნამდვილი ამბები ქეთევან დედოფლის შესახებ, იქ აშკარად იყო უკვე მითითებული იმაზე, რომ ნამდვილად ინდოეთის მიწაში ინახებოდა ეს ჩვენთვის უდიდესი ძვირფასი სიწმინე, ქეთევან დედოფლის მარჯვენა ხელის ნაწილი. და აი აქედან ფაქტიურად უკვე დაიწყო ზრუნვა იმაზე, რომ მოწყობილიყო პირველი ექსპედიცია და ჩავსულიყავით გვენახა ადგილზე გავცნობოდი დაგრესას მონასტრის ნანგრევებს. ამას ძალიან დიდი დახმარება გაგუწია აწ უკვე გარდაცვლილმა ჩემი საუკეთესო მეგობარი შეიძლება თქვა, ბატონ ნიკოლოზ განჭოშვილი, რომელიც ინდოლოგი იყო თავის პროფესიით და რამოდენიმე წელი გატარებული ჰქონდა ინდოეთში და ძალიან კარგად იცნობდა იქაურ ამბებს და მას მოხდა დახმარება. 2000 წელი იყო თებერვლის ბოლო, როცა ჩვენი პირველი მოგზაურობა შედგა ინდოეთში. იქ ჰქონდა მაღალი რანგის ხელისუფლების წარმომადგენელთან შეხვედრები, როგორც არქეოლოგიურ ცენტრში, ისევე პრეზიდენტის ვიცე-პრეზიდენტთან ინდოეთის მაშინ კრიშნა განტი იყო ინდოეთის პრეზიდენტი 2000 წლები არის და მათ გითხრეს, რომ ყველანაირ დახმარებას გაგვიწევდნენ. შემდეგ მარტი იყო, როცა მოხდით დაგრესას ნანგრევებზე, დაგრესას კათოლიკურ მონასტერში, სადაც უკვე დაწყებული იყო ესე იგი გათხრები, არქეოლოგიური მუშაობა, მაგრამ მაშინ უზარმაზარი ნანგრევები იყო, იქ ნანგრევების ქვეშ იყო მოქცეული ყველაფერი და მაშინ პირველად ნახეთ, დავაფიქსირეთ რამოდენიმე საფლავი 1624 წელი დათარიღებული. აქედან წაღებული ქონდა მის მოუწმინდესობამ გაგვატანა კელოპტრები და სადაც ალბათ წარმოდგენა ქონდა ჩვენი აზრით, რომ ყოფილიყო სავარაუდოდ ქეთევან დედოფლის ნაწილები, იქ გადავიხადეთ პარაკლისი და ამონთეთ პატრიარქის მიერ გაგზავნილი სანთლები და აი პირველი ესეთი შეხება გუასთან მაშინ იყო ჩვენი 2000 წელს, როგორც გითხარით. 2001 წელს ქართულმა ექსპედიციამ ვაჟალორდ კიფანიძის ხელმძღვანელობით გუას დაგრასას სამონასტრო კომპლექსში არქეოლოგიური გათხრები დაიწყო. მაგრამ დიდი მცდელობის მიუხედავად, ქეთევან დედოფლის სიწმინდეებს ვერ მიაკვლია. წამებული დედოფლის წმინდა ნაწილების პოვნის იმედი თითქმის გადაიწურა. და თქვენ თუ დაკარგეთ იმედი? იმედი არ დაგვიკარგია, რა თქმა უნდა, ჩვენ ინტენსიური მიმოწერა ჰქონდა გუას არქეოლოგიურ ცენტრთან, აი კვირა არ გავიდოდა, რომ წერილი არ გაგვეგზავნა, მათ პასუხი არ გამოეგზავნა და ესეთ მუშაობის ასე და რეჟიმში ვიყავით. ანუ ინდური მხარე აგრძელებდა, ინდური მხარე აგრძელებდა იქ კვლევას, იმიტომ რომ ის ფლიანთ უნდა გათხრილიყო და დაკონსერვებულიყო ის მშენებლობა, იუნესკოს ეგიდით იყო ეს ყველაფერი და ისაფინანსებდა ამ არქეოლოგიურ სამუშაოებს და 2006 წელი იყო, როცა მოვიღეთ წერილი, რომ სავარაუდოდ აღმოჩენილი იქნა ის შავი ქვის ყუბო. წმინდა ნაწილებზე ლაპარაკიც არისო ჯერ, იმიტომ რამოდენიმე ხნის მერე გამოჩნდა ეს ნაწილები. მაშინათვე დავიწყეთ მზადება, რომ ექსპედიციას დასულიყო, ჩავსულიყავით ადგილზე მოგვენახულებული ეს ყველაფერი და მართლაც ჩვენ სიხარულს საზღვარი არ ქონდა, წარმართო ეს შავი ქვის ყუბო განახეს, აღმოჩნდა, რომ სანამ ჩვენ მემგზავრობდით ინდოეთში, მარჯვენა ხელის ძვლის ნაწილი იქნა ნაპოვნი. ორიათასცხრა წელს მამა გიორგის ხელმძღვანელობით ინდოეთში კიდევ ერთი ექსპედიცია მოეწყო, რომელსაც ჩვენი გადამღები ჯგუფი ახლდა. ქალაქ დელის არქეოლოგიის ცენტრში ამ დაწესებულების ხელმძღვანელმა შრივა სტავამ მიგვიღო. ბატონი შრივა დაგვპირდა, რომ ინდური მხარე შეეცდება დროულად ჩატარდეს კვლევა გოას დაგრასას სამონასტრო კომპლექსში აღმოჩენილ ცვალზე.
თუ დადასტურდა, რომ ეს ძვალი ქეთევან დედოფალს ეკუთვნის, საქართველოსთვის მის გადმოცემაზე იფიქრებენ. დელიდან გოაში გავემგზავრეთ. დაგრასას სამონასტრო კომპლექსში ნიზამუდინ ტახირი დაგხვდა, რომელიც აქ ჩატარებულ არქეოლოგიურ გათხრებს ხელმძღვანელობდა. ბატონ ნიზამუდინს ვთხოვეთ, მოეთხრო ჩვენთვის ამ კომპლექსში ჩატარებული გათხრების შესახებ. The story of Queen Ketevan is so popular in Goa. Goa ში ქეთევან დედოფალი დღემდე პოპულარულია. აქ თითქმის ყველა მიცის, რომ დაგრასას სამონასტრო კომპლექსში წმინდა ქეთევანის ძვლები ინახებოდა. ამიტომ აქაურები ყურადღებით ადევნებდნენ თვალს ჩვენს მუშაობას. აინტერესებდათ, შევძლებდით თუ არა ქეთევან დედოფლის დაკარგული ძვლების პოვნას. გათხრების დროს მივაკვლიეთ ამ საფლავის ქვას. ჩვენს ხელთ არსებულ წყაროებში აღნიშნული ქვა სამონასტრო კომპლექსის იმ ნაწილში იხსენიებოდა, სადაც წმინდა ქეთევანის ძვლები ინახებოდა. ამ ფანჯრების ქვეშ საფლავის ქვების ძებნა დავიწყეთ. ჩვენი ვარაუდით, აქვე უნდა ყოფილიყო ქეთევან დედოფლის ძვლების ნაწილი. წყაროებში აღნიშნულია, რომ სიწმინდეები დაცული იყო საკურთხევლიდან მარჯვენა მხარეს. ჩემს გუნდში აზრთა სხვადასხვაობა გაჩნდა იმის შესახებ, თუ რომელი იყო საკურთხევლიდან მარჯვენა მხარე. ძველი წესის მიხედვით, ღვთისმსახურების დროს მღვდელი სახით იდგა საკურთხევლის ჯვართან, მრევლისგან ზურგშექცევით. ამ შემთხვევაში მარჯვენა მხარე ეს ფანჯარა გამოდის. ეს კედელი მიწაში იყო დაფლული. ჩვენ თხრა დავიწყეთ. დავედით იატაკზე. მაგრამ აქ ვერაფერი ვიპოვეთ. თითქოს იმედი გაგვიცრუვდა. მეორე სეზონზე თხრა განვაგრძეთ შემდეგ ფანჯარასთან და აღმოაჩინეთ საფლავის ქვა წარწერით, რომელზეც ამოვიკითხეთ: დომინგო. ძალიან გაგვიხარდა, რადგან სილვა რიგოს წიგნში მოყვანილი ცნობების მიხედვით, დომინგოს ნეშტი ერთ-ერთი იყო იმადგან, რომლის გვერდით ქეთევანის ძვლები ინახებოდა. გათხრები განვაგრძეთ მეორე მხარეს და სარკმლის ნიშაზე ვიპოვეთ შავი ქვის კუბოს თავსახული, რამაც მიგვახვედრა, რომ ქეთევანის ნაწილები ამ სარკმელში ინახებოდა და არა იატაკის ქვეშ. ეს თავსახული მუზეუმში გადავიტანეთ. ამ ადგილიდან მოშორებით კი ვიპოვეთ სამი ძვლის ნიმუში, მათ შორის ერთ-ერთი ქალის ძვალია, რომელიც შესაძლოა ქეთევან დედოფალს ეკუთვნოდეს. სავარაუდოა, რომ აქ მომხდარი მიწისძვრისას კედელი ჩამოინგრა, ქვის კუბო, სადაც ქეთევანის ძვლები ინახებოდა, გადმოვარდა და ძვლებიც მიწაზე გაიფანტა. თუმცა საბოლოო დასკვნის გაკეთებამდე კვლევის გაგრძელებაა საჭირო. დაგრასას სამონასტრო კომპლექსიდან გოას არქეოლოგიის მუზეუმში გადავინაცვლეთ, სადაც ნიზამუდინ ტახირმა შავი ქვის კუბო და ქალის ძვლის ნაწილები გვაჩვენა, რომელიც სავარაუდოდ ქეთევან დედოფალს ეკუთვნოდა. აღმოჩენილ ძვალზე საბოლოო დასკვნისთვის საჭირო გახდა DNA-ის ანალიზის ჩატარება. უნდა მოძებნილიყო ქეთევანის პირდაპირ შთამომავალი, ან წამებული დედოფლის ალტერნატიული წმინდა ნაწილი, რომ შედარების საფუძველზე დადგენილიყო გოას დაგრასას მონასტერში აღმოჩენილი ქალის ძვალი ეკუთვნოდა თუ არა ქეთევან დედოფალს. ქეთევანის პირდაპირ შთამომავლის მოძებნა შეუძლებელი აღმოჩნდა. ხოლო საქართველოში დაცული წამებული დედოფლის წმინდა ნაწილი იმდენად მცირე იყო, რომ მისი დაშლა გამოირიცხა. რჩებოდა ერთადერთი გზა. უნდა მომხდარიყო ქართველთა და სხვა ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელთა DNA-ის შედარება აღმოჩენილ ძვალთან. მამა გიორგის თაოსნობით ინდოეთში 50 ქართველის DNA-ი გაიგზავნა.
დნმ-ის ნიმუშის აღება ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროში მოხდა. მე როგორც გენეტიკოსი გეტყოდით, რომ ყველაზე კარგი იქნებოდა ამ შემთხვევაში პირდაპირ რიგის ნათესავები, ბიოლოგიური ნათესავები გამოგვეყენებინა როგორც შესადარებელი ნიმუშები, ან შესადარებელი პირები, მაგრამ ვინაიდან დღეს ჩვენს პირობებში იმდენად რამდენადაც მრავალი საუკუნეა გასული და ასეთი პირების მოძება რომ პრაქტიკულად შეუძლებელია, ეს იყო ერთადერთი საშუალება იმისათვის, რომ ქართული პოპულაციის რაღაც გარკვეული ნაწილი შეესწავლა ინდურ მხარეს და იქიდან გაეკეთებინა თავისი დასკვნები. დნმ-ის ანალიზის ჩატარება ინდურმა მხარემ ითავა. გოას დაგრასას მონასტერში აღმოჩენილ ქალისძვალთან შედარდა ინდოელებისა და ქართველების დნმ-ის ნიმუშები. ინდოელების დნმ არც 1%-ით არ დაემთხვა აღმოჩენილი ძვლის დნმ-ს, ხოლო 30 ქართველის დნმ-დან 28 თანხვედრაში მოვიდა, რამაც ინდოელ მკვლევარებს საფუძველი მისცა გოას დაგრასას მონასტერში აღმოჩენილი ქალის მკლავის ძვლის ნაწილი ქეთევან დედოფლის კუთვნილებად გამოეცხადებინა. 2014 წელს ეროვნული მუზეუმის მოწვევით ნიზამუდინ ტახირი საქართველოში ჩამოვიდა და ქართველ მეცნიერებს გოას დაგრასას სამონასტრო კომპლექსში ჩატარებული კვლევის შედეგები გააცნო. შემდეგ ალავერდის ტაძარი მოინახულა. ეს არის ეს ხატი, რომელიც აითქვენ გაქვთ. ქეთევან წარმოებული სახალი ხატია. उस टाइम के जो कपड़े पहनते थे उस वो पहने हुए კათალიკოს პატრიარქთან, უწმინდესსა და უნეტარეს, ილიამ მეორესთან შეხვედრის დროს დაისვა საკითხი ქეთევან წამებულის წმინდა ნაწილების ინდოეთიდან საქართველოში ჩამოგზავნების შესახებ. ამ მიზნით 2015 წლის ივნისში მამა გიორგისთან ერთად ჩვენს გადამხებ ჯგუფს კვლავ ინდოეთში განგზავრება მოუწია. ამჯერად მეგზურობას ჩვენი ინდოელი მეგობარი დარპან დაპრეში გვიწევდა. დარპან, ვის თან მიგაქ ეს ფანდური? ჩემ ბავშვი. ის რა ფანდური რა არის? აი ეს არის. ინტერნეტით უგურებდა გორო და ქართულს თუ ასწავლის? გამარჯობა, როგორ ახარ იცი? 6 წლის შემდეგ ინდოეთის დედაქალაქი ერთი თვალის შევლებით სახეცვლილი გვეჩვენა, მაგრამ 45 გრადუსის სიცხისა და დროის სიმცირის გამო მის დათვალიერებას ამჯერად თავი ავარიდეთ. დატვირთული სამუშაო გრაფიკის მიუხედავად ინდოეთის კულტურის მინისტრმა მახეშ შარმამ ჩვენთან შესაფერად დრო გამონახა. მინისტრმა განგვიცხადა, რომ ინდური მხარე ცდილობს, რაც შეიძლება მალე გადაწყდეს ქეთევან წამებულის ნაწილების საქართველოსთვის გადაცემის საკითხი. მაყოფილი ხარ? იმედია რომ ვახოს ხან შეასრულდება და გამოვიდეთ საქართველოში. ინდოეთიდან გოას უნახავი ვერ წამოვიდოდით.
დაგრასას სამონასტრო კომპლექსში ამჯერადაც ნიზამუდინ ტახირმა გვიმას მინძლა. მოდი ბესარიონის გადაიღე. მეცქი მოხსენებული. Father Georgi for Mama Georgi აქტიურად იყო ჩართული კვლევის პროცესში. Once, twice, thrice, four. ის უკვე მეხუთეც ჩამოვიდა კვლევაში. ისთვისაც მადლობას უხდით. რაც შეეხება კეთევან წამებულის ნაწილების საქართველოსთვის გადმოცემას, მე მოხარული ვიქნები, თუ ეს საკითხი დადებითად გადაწყდება. გოას არქეოლოგიის მუზეუმში სპეციალური ადგილი გამოყვეს დაგრასას სამონასტრო კომპლექსის მაკეტის განსათავსებლად. როგორც შევიტყვეთ, აქვე იქნება დაბრძანებული კეთევან დედოფლის წმინდა ნაწილები. სამშობლოში იმედით ვბრუნდებოდით, რომ წამებული დედოფლის წმინდა ნაწილები გოას მუზეუმში დიდხანს არ დარჩებოდა და მალე საქართველოს დაუბრუნდებოდა, მაგრამ პროცესი გაჭიანურდა. ფაქტი ერთი არის, რომ ქართული ხალხი ალბათ მზად არ არის ბოლომდე ამ სიწმინდის მისაღებად, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს ის მომენტები, როცა მაშინდელ ესე ცნობილ ბიზნესმენებთან ჰქონდა შეხვედრები და თხოვნა, რომ დაგხმარებოდნენ, რომ ეს სიწმინდე საქართველოში დაბრუნებულიყო და სამწუხაროდ არავინ რეაგირება არ მოახდინა ამ ფაქტზე და მე ჩემი განსაჯელი არ არის ეს ხალხი, რა თქმა უნდა, ყოველს თავის ინდისით განეკითხება და მოეთხოვება ყველაფერი. მაგრამ დღესაც ალბათ იმიტომ ხდება ეს ყველაფერი, რომ ქართული ერი არ არის მზად ამისთვის. ჩვენ გვახსოვს ის პროცესებიც, როცა კეთევან დედოფლის ღირსების შესახებ სასამართლოებიც იმართებოდა საქართველოში სამწუხაროდ და იყვნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც სხვანაირად და უდიერად მოიხსენებდნენ კეთევან დედოფალს. და მახსოვს, რომ ტაძარი რო ეკურთხა, საქართველოში კეთევან დედოფლის ხატი გვინდოდა და ძლივს ვიპოვეთ ერთი ეგზემპლიარი. და იქიდან ამოვეჭდეთ ეს შემდეგ ეს ხატები და შემდეგ დაიწერა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ აი რაღაცა მიზნებული იყო ჩვენ სამწუხაროდ კეთევან დედოფლის ცხოვრებაც მისი ღვაწლით და დაფარული იყო. ჩვენთვის ალბათ ჯერ არ არის მზად ერი ალბათ და ამიტომ ხდება, ღმერთი უშვებს, რომ ის მოლოდინი უფრო გამძარცხდეს, რომ უფრო დიდი სიხარულით ალბათ შემდეგ მივიღოთ ქართულმა ერმა ეს უდესი წმინდა, რომელსაც კეთევან დედოფლის მინანაწილები ქვია. დღეს კეთევან წამებულის წმინდა ნაწილები გოას არქეოლოგიის მუზეუმის საგამოფენო სივრცეშია დაბრძანებული, როგორც სამუზეუმო ექსპონატი. უამრავი უცხოელი დამთვალიერებელი ავლებს თვალს და როდესაც მის თავ გადასავალს ეცნობა, განცვიფრებაში მოდის. ქართველი ერი კი 400 წელია ელოდება უდიდესი სიწმინდის სამშობლოში დაბრუნებას.